მოგესალმებით, როგორ ხართ მეგობრებო? დღეს ხომ არის 2 დეკემბერი? კი არა, იანვარი რა 2 დეკემბერი. ხო და 2 იანვარი რახან არის? ნახოთ საჯარო გარსულ სახელწოდებით, აი ამ ნაბახუსებზე და ამ აი მოახალწლევებულ განწყობაზე, აი მართლა რო თავის თავთან, ნუ არაფხიზელ მდგომარეობაში თუ ფხიზელ მდგომარეობაში რაღაცა უნდა ეფიქროთ თქვენზე, აი რას ფიქრობს ამჟამად თქვენი ჩაფიქრებული ადამიანი თქვენზე? დავიწყებ იმით, რომ თქვენზე ფიქრობს, რომ ძალიან სამართლიანი ადამიანი ხართ და ძალიან სამართლიანადაც მოექცეთ იმ ყველაფრიდან გამომდინარე, როგორც თვითონ იქცეოდა. ძალიან გაურკვეველი ფონები დასრულდა თქვენ ცხოვრებაში და ახალი ეტაპი დაიწყო და აი ამ ახალი ეტაპის ფონზე ვერ ხვდება ეს ძველი სირთულეები როგორ მოაგვაროს, რომ ამ სიახლით დაბრუნდეს თქვენზე, თქვენთან. სტაბილურობა თქვენი ცხოვრების მთავარი გარანტი არის და ფიქრობს, რომ აი რაღაცები უნდა შეცვალოს, თორე თუ არ შეცვლის დაერხა. და შესაბამისად სიჩუმე არაფერს არ არგებს ამ წელს და ყველაზე მნიშვნელოვანია, რომ უბრალოდ ილაპარაკოთ და კომუნიკაცია მოაგდინოთ. ამ წელს თქვენზე ფიქრობს, რომ ხართ ძალიან თავისუფალ ენერგიებში, ხო, და აი დასკვნა რო გამოვიტანოთ, რომ აი ამ თავისუფალი ენერგიებიდან ვერ ხვდება თვითონ როგორ მოგიდგეთ, როგორ მოგეპყროთ და ეს მთავარი ფიშკა ამ ყველაფრის არის, რომ აი ძირეულად უნდა ამ ყველაფრის შეცვლა თქვენთან და ფიქრობს, რომ უბრალოდ ადგეს და თვითონ აიღოს პასუხისმგებლობა ამ ნგრევაზე და ამ ნგრევის ნიადაგზე რაღაცეები უკეთესობისკენ წარმართოს და აღარ იყოს ხელფეხშეკრული ურთიერთობაში. მადლობა სკილთით ყურადღებისთვის.